წარმოუდგენელია ამ ტიპის განცხადებები პირდაპირ თეთრზე ვიმტკიცებენ შავია. რეალობა ხო ვიცით ყველამ და რაც თავარია იცის ქვეყნის მოსახლეობა. რეალობა არის მარტივი, ადამიანებს აქვს კონკრეტული დანაშაული, ისინი არ გამოცხადდნენ საპარლამენტო საგამოძიებო კომისიაზე. ყველაფერი კანონში არის გაწერილი, თუ რა ხდება ამის შემდგომ და რა თქმა უნდა ხელისუფლებამ გადადგა შესაბამისი ნაბიჯი. ის განცხადებები, რასაც ჩვენ ვისმენთ ბოლო თვეებია, ბოლო წლების განმავლობაში კიდევ ერთხელ მიუთითებს შანტაჟზე, კიდევ ერთხელ მიუთითებს საზოგადოების შეცდომაში შეყვანაზე, ეს არის ჩვეულებრივი ორმაგი სტანდარტი. მე მაინტერესებს თავიანთ ქვეყნებში იგივე რო გაეკეთებინათ ამ ადამიანებს, იგივე რო გაეკეთებინათ მათ პოლიტიკოსებს, რა გადაწყვეტილებას და რა დამოკიდებულება ექნებოდათ მათ მიმართ. დიდი ხარდამაძის დაკავების ნაწილზე უნდა გითხოთ, დღეს ჩვენი პატიმრობა შეეფარდა კომისიაზე არ გამოცხადებობის გამო და ესეც პოლიტიკურ დევნად ფასდება ოპოზიციის მხრიდან. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის მიზანმიმართული ქმედებები, არ გამოცხადება პოლიციელის შეურაცხყოფა, პოლიციელზე ხელის დარტყმა. ეს არის მიზანმიმართული დისკრედიტაციის მცდელობები, რომ ყველა სახელმწიფო ინსტიტუცია უნდა დააზიანონ, ჩამოშალონ, მაგრამ არ გამოვა. სახელმწიფო არის მოწოდების სიმაღლეზე, ყველა თავისი შესაბამისი ინსტიტუცია. ოპოზიციაზეც კი მაშინ მეც დაგისმენთ. უნდა გითხოთ საფრანგეთში ქართული სათვისტომის წევრი, რომელიც გავრცელდა საუბარი არის საომარ ზურაბიშვილის ძმის განცხადებებზე, რომლებიც სათვისტომის წერილში შეხვდა როგორც არის პოლიტიკურად გამოყენება დიასპორას. რამდენად არის ნორმალური, როდესაც დიასპორას ცდილობენ გამოყენება? ხო, ყველაფერს ეკიდებიან, ყველაფერს მიედმოედებიან. ცხადია, არსებობს ადამიანები, ვისაც არ მოწონს ამ ტიპის დამოკიდებულება და თუნდაც სათვისტომოს გამოყენება თავიანთი პოლიტიკური მიზნებისთვის. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ამ ადამიანებს არანაირი რესურსი არ გააჩნიათ, არანაირი მხარდაჭერა არ აქვს და ცდილობენ ამ ტიპის ქმედებებით რაღაც ისეთი წარმოდგენა შექმნან საზოგადოებაში. ასე უნდა გითხოთ ალე კოალიციის განცხადებაზე, რომელმაც თქვა, რომ მას არ ეძებნოდი ამბიცია არ ქონდა კოალიციის სიაში მეოცე ნომერი იყო და იცოდა, რომ ვერ გავიდოდა, ანუ არის თუ არა ეს აღიარება იმის, რაც ისინი საუბრობენ არჩევნებში გაყავდა რეალურად. ცხადია, წინასწარ იცოდნენ ცხადია, რომ მათ არანაირი შანსი არ ჰქონდათ. ელემენტარული კამპანია არ ჩაუტარებიათ, ხო, რა წარმატებაზე არის საუბარი. ყველამ ვიცით, ვის რა რეიტინგი აქვს, ვის რა შესაძლებლობა აქვს და რა შესაძლებლობა ჰქონდა თუნდაც საპარლამენტო არჩევნების პროცესში და თუნდაც ის განცხადებები, რაც მოვისმინეთ, ჩვეულებრივ პირდაპირ აღიარებაა, რომ თავიდანვე იცოდნენ, რომ ისინი ვერ მოიგებდნენ. იმიტომ რომ კვლევას ყველა ატარებს, კი მიდიოდა მიზანმიმართული მანიპულაციები ამასთან დაკავშირებით, ჰქონდათ მცდელობა, რომ თავისი ამომრჩეველი დაერწმუნებინათ იმაში, რომ მათ თითქოს რაღაც რესურსი ჰქონდათ, მაგრამ ყველამ ხო ყველაფერი ვიცით. უნდა გითხოთ ოპოზიციაზე ამ ადგილობრივი რომელიც ღიად ამბობს კახარიას შემდეგ, რომ ჩაერთვებიან საარჩევნო პროცესში. ხომ უნდა ველოდოთ სხვა ოპოზიციონერების მხრიდანაც იგი. ხო, ჯაფარიძე ციდან აანონსებს, რომ უნდა შექმნეს ონლაინ პლატფორმა საბოლოო ჯამში. ხო, არ ვიცი რა პლატფორმებზეა საუბარი, ჩვენ ბევრი ასეთი გაერთიანება გვინახავს, ბოლო იყო თუ არ ვცდები შალონ ათელაშვილის ფანჩატურში, სადაც იკრიბებოდნენ, იქ ჰქონდათ რაღაცა გაერთიანება. ბევრი გვინახავს ასეთ შემდეგ სალომე ზურაბიშვილის პლატფორმა და ასე შემდეგ. არანაირი რა მნიშვნელობა აქვს აგენტი და ქვეყნის მოღალატეები იქნებიან ერთად თუ იქნებიან ცალ-ცალკე. ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ისინი ემსახურებიან სხვა ქვეყანას, ემსახურებიან სხვა ძალას და ცდილობენ რომ გაატარონ თავიანთი პატრონების ინტერესები და თავიანთი პატრონების მითითებები. რომელი პროგრამა? ჩანაცვლებითი თერაპიის პროგრამა კერძო სუბიექტებს ნაცვლად სახელმწიფოს. აუ, დეტალები არ ვიცი და გამიჭირდება. მაშინ ნარკოტიკის ხო, რა თქმა უნდა, მისასალმებელია აღნიშნული გადაწყვეტილება, რეფორმების განხორციელება, განკაცრება თუნდაც ამ მიმართულებით. ჩვენ მაგალითად მუნიციპალიტეტი ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ხელი შეუწყოთ ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას. ყველა რეკრეაციული სივრცე, პარკი, ეს იქნება სკვერი, რომელიც ხორციელდება პროექტების სახით, რა თქმა უნდა, ყველგან გათვალისწინებულია შესაბამისი სივრცეები, სადაც ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია
ივარჯიშოს, ეს რა თქმა უნდა გავხადოთ კიდევ უფრო მოდური, კიდევ უფრო საინტერესო და რა თქმა უნდა ის გამკაცრება კანონის თვალსაზრისით და გამკაცრებული მიდგომები მნიშვნელოვანია მომავლისთვის, ახალგაზრდებისთვის და ჩვენი მომავალი თაობებისთვის. მიგრაციის კანონზე მინდა გითხრათ, მარტივდება არალეგალურად მყოფი უცხოელების გაძევება, რამდენად ეს მნიშვნელოვანი საზღვაო დაცვის კუთხიდან გუშინ მიგრანტების კანონის ინსტიტუციით. ვფიქრობ, მნიშვნელოვანია აღნიშნული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ძალიან დიდი დისკომფორტია საზოგადოებაში, თუნდაც მაგალითად კურიერებად მომუშავე ადამიანების მიმართ არაერთი უკმაყოფილო ადამიანის განცხადება მოვისმინეთ, გარდა ამისა არის ძალიან დიდი კონკურენცია თუნდაც ტაქსების მიმართულებით. ჩვენ იმ ადამიანებს, ვისაც რაიმე წარმატების მოტანა შეუძლია ჩვენი ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, ყველანაირად ხელშეუწყობთ ასეთ ადამიანებს, მაგრამ არის მთელი რიგი პრობლემური საკითხები, რასაც ჭირდება მოგვარება და მოწესრიგება. მადლობა.